იცნობთ ვინ არიან დედიკაცები? არა, არც ერთს არავის არ ვიცნობ. ნაღდი გეუბნებით რომ აი ნაღდი ახლა არ ვიცი. რეგიონიდან ვინ არიან პარლამენტში? არ ვიცი, არა, არ არის. არა, არც მე არ ვიცი. არავინ. არავინ არ შეხება არა გვაქვს ჩვენ. ხუთი კაცი არ გეკითხებიან არაფერსა, რა გიჭირთ, რა გილხინთ, არ მოსულა არავინ. არავინ არ მოსულა. და ქართლიდან, ჩვენი რეგიონიდან, ვინ არიან პარლამენტში დელეგატები, თუ იცნობ და ხალხისთვის რას აკეთებენ ან აჟღერებენ თუ არა რეგიონის პრობლემებს? არ ვიცნობ ვინ არიან. და რას აკეთებენ, ეგეც არ ვიცი, არ ვიცნობ. შიდა ქართლიდან ვინ არიან, არ ვიცნობ. თუ იცით ვინ არიან რეგიონიდან პარლამენტში, აჟღერებენ თუ არა რეგიონის პრობლემებს? ეგ არ ვიცი, არ ვიცი. დელეგატებს თუ იცნობ ან ხალხის პრობლემებს თუ აჟღერებენ? პოლიტიკაში რო არ ვერევი, არც ვიცი, რავი, არც მაინტერესებს მაგათი ისე. მაინც ისე იქნება, როგორც თვითონ უნდა და ახლა აზრი არ აქვს მაგათ იმას საერთოდ. ქართლიდან პარლამენტში ვინ არიან დელეგატები თუ იცით და თუ გაუჟღერებიათ პრობლემები რეგიონის? ჩვენი დელეგატები უბრალოდ ესწრებიან და გამოსვლის უფლებას მე მგონი პარლამენტში არ აძლევენ. ისე რომ თავიანთას ისინი ვერ ახატავენ. და ეგეც ძალიან დიდი მინუსია. ჩვენ დელეგატებს უნდათ რომ დაეშველონ ხალხს, იყვნენ ხალხის გვერდზე, მაგრამ რად გინდათ რა, პარლამენტი უფლებას არ აძლევს თვითონ გამოსვლისას.